Գորգի օրթաբրձոլո ռոբոտებს შორის დაძაბულ რეჟიმში მიმდინარეობდა, რადგან ყველა მონაწილე ცდილობდა კონკურენტის ბოლომდე განადგურებას. ეს კი არც ისე მარტივი იყო, რადგან ამ მასშტაბის რობოტები საქართველოში აქამდე არასოდეს შექმნილა. რინგზე გასასვლელად ისინი სპეციალურად ერთი წლის მანძილზე სხვადასხვა ლაბორატორიებში იქნებოდა ახალგაზრდა ინჟინერ ტექნიკოსების მიერ. დანარჩენს უკვე დათო აბრამიშვილი გიამბობთ თავისი რიჩში. დაუნდობელ შეტაკებაში რინგზე მხოლოდ ერთი რობოტი გამარჯვებს. ბრძოლა წყდება მაშინ, როცა მოწინააღმდეგე მთლიანად განადგურდება. გამარჯვებულად ცხადდება ის, ვინც რინგზე ყველაზე დაუნდობელ ბრძოლაში გამარჯვებს. გუშინ, დიგმის საუნივერსიტეტო კამპუსში ჩატარდა რობოტების შერკინება, სახელწოდებით 14K. სცენაზე იმპროვიზდა ფიგურები, სცენაზე ხდებოდა ყველაფერი ის, რაც ნამდვილ ბრძოლაში რომ მომხდარიყო, ეს იქნებოდა სრული კატასტროფა, მაგრამ აქ ეს ყველაფერი იყო მისაღები. და არც ხვენოდა რომ გიხარია რომ ერთი რობოტი მეორეს ამტრევს კიდურებს. და ამაში იყო რაღაცა პირველყოფილი, არ ვიცი, რაღაცა ენერგია. ამ მასშტაბის სიძლიერის რობოტები საქართველოში არასდროს შექმნილა. რინგზე გასასვლელად ისინი სპეციალურად ერთი წლის მანძილზე სხვადასხვა უნივერსიტეტების ლაბორატორიებში იქნებოდა. შემქმნელები კი ახალგაზრდა ინჟინერ-ტექნიკოსები არიან, ვინც რობოტებს რინგის გარედან სპეციალური პუნქტით მართავდნენ. ეს არის პატარა ზომები, ტონა არის 15 კილო, მაგრამ დაუმატეთ ეს კინა, რომელიც დამცავი არის და და შემდეგში ახალს ვფიქრობთ აწყობას, ახალი აწყობას, რომელიც უკვე სერიოზულ კონკურენციას გაუწევს ჩვეულებრივ ესეთ მაღალი დონის რობოტებს. რინგზე პირველი მებრძოლი რობოტი ტირანიქსი შემოყავთ. ის ილიას უნივერსიტეტის ქმნილებაა. ტირანიქს ძიმებრძოლაელის რობოტი რაპტორი აგრარულ უნივერსიტეტში ახალგაზრდა ინჟინერებმა შექმნეს. მისი ძლიერი მხარე სპეციალური ცვლებია, რომელიც მოწინააღმდეგეს ახლო დისტანციაზე მიახლოების საშუალებას არაძლევს. როგორც ხედავთ, 3 ტრუბა კვადრატია, 100 გადუშე გასული და ბუნები აქვს ჩამოკიდებული და რეალურად დიდი სიჩქარე. თავაც და დაახლოებით 2-3 მოვალდობა. ყველაფერი არის დაწყობილი, ჩვენ იქნებ ძრავულო ხნაში. რაპტორი აშკარად დამარცხებულია, მისი კიდურების აკრეფვა შემქმნელებს რინგზე უწევს. გამარჯვებული ტირანიქსი თავისუფალ უნივერსიტეტში შექმნილ რინგს დაუპირისპირდება. მისი დამარცხება ერთი შეხედვით შეუძლებელია. ის ყველა გამანადგურებელ იარაღს საკუთარ არსენალში, როგორიცაა დანა და მჭრელი კბილები. ჩვენი მთავარი იარაღი არის დრაგუკა, რომელიც საკმაოდ ძლავრია და ასევე გვაქვს დანა, რომელსაც ვიგერიათ მოწინააღმდეგეებს. გამარჯვებული კი რა თქმა უნდა გრინვულფი ხდება. მას ერთმანეთის მიყოლებით გამოყავს მწყობრიდან ტირანიქსით და ანადგურებს ისედაც დაუძლურებულ რეპტორს. ესო ძალიან მაგარი დღე იყო, ემოცია არ ვეოდი ასეთი ემოციებს. პირველად მათე ასეთ დროს რობოტი, დრონი და იმედია ბევრჯერ ჩატარდება. სულ ორი მოწინააღმდეგე ყავდა, მაგრამ საკმაოდ ძლიერები იყვნენ მომზადებული. ჩვენ გამოვასწორებთ იარაღის პრობლემას და დავხვეწავთ დიზაინს, რომ უფრო ნაკლები დარტყმა მიიღოს და ნაკლებად მიიღოს დაზიანება და ეს ჩვენი დაცვა აგრეთვე შემტევი მხარეც იყოს. ტურნირის ორგანიზატორები აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტები იყვნენ. თავარია შეიქმნა სამეცნიერო ბაზისი, რომ ახალგაზრდა ნიჭიერმა ინჟინერ-ტექნიკოსებმა შეძლონ კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნა განათლების ამ სექტორში. სწორედ ესაა ამ უნივერსიტეტების მთავარი ფილოსოფიაც. მომავალში რობოტების შერკინება ტრადიციად დამკვიდრდება და ყოველ სეზონზე გამართება. შემდეგ ორთაბრძოლაში მონაწილეობას უკვე სასომხეთში შექმნილი რობოტებიც მიიღებენ.